ზამთრის ერთ უსხიან საღამოს ჩემს ლიტერატურულ სალონს არაჩვეულებრივი სტუმრები ჰყავდა. სიყვარულზე მოტვიფიალე პოეზიით გამორჩეული მაია ხოფერია თავისი ლექსების წასაკითხად პოეტ მეგობრებთან ერთად გვესტუმრა და საერთო ჯამში ამ ქალბატონების პოეზია თავისი დაბალი, მშვიდი, სასიამოვნო ტონალობის გამო ტკბილხმოვან ბულბულთა და ფრინველთა ჟღურტულის გამოცემულ მაღალფარდოვან ბგერებად შეაფასა ჩემმა მეგობარმა და ამ სალონის მესვეურმა ნიკოლოზმა. არც რიხიანი და ქარიზმატული ლექსები მოκლებია ამ საღამოს. ცნობილმა პოეტმა თემურ ცერცვაძემ თავისებური მემხიბვლელობით მოგვიყვა და გაგვახსენა ყველასათვის საყვარელი სტრიქონები, ხოლო რეჟისორმა ჯოყოლა ჩეგიანმა სულ სხვანაირი სამშობლოს ტკივილი და პათოსი მოიტანა. საბოლოოდ საღამო გამოვიდა მაიას სიყვარულით სავსე ლექსებივით თბილი და ახლობლური. ყოფება შესანიშნავი პოეტი თემურ ცერცვაძე. პირველად ვარ ამ სალონში, ლამაზი ქალბატონები. ამდენი ლამაზი ქალბატონები, აი ნახეთ. თანაც პოეტები, თანაც ქალბატონები. რომ მივესალმები ამ სალონს, მის დიასახლით და ყველა ლამაზ ქალბატონი. ქალბატონი ლალია ასაბაშვილი, პოეტი, შესანიშნავი ქალბატონი. ძალიან მიხარია რომ ამ ლამაზის სალონში ვიმყოფები უკვე მეორე თვარ აქ. ახლა მოვედით დღეს ჩვენს უსაყვარლეს მეგობარს მაია ხოფერიას დაუჭიროთ მხარი და მოვისმინოთ მისი ულამაზესი პოეზია. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. გაიხარეთ. რა სიტყვი ახლა დღევანდელ შეკრებაზე ქალბატონი მაიას ლამაზი ლექსები რომ და მოვისმინოთ. ვიმყოფები ნატას სალონში. ნატა ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ემსახურება, იმიტომ რომ ხელოვნება გადაარჩენს სამყაროს ფიქრობ და ჩვენ დღეს ვიმყოფებით აქ, ჩემს მეგობრებთან ერთად ვიმყოფები და ძალიან სასიამოვნო საღამოს ვეცდები. ვესალმები ძვირფასო ნატალი პირველ რიგში. ვესალმები ჩემს მეგობრებს, ბედნიერი ვარ რომ დღეს თქვენი სტუმარი ვარ. ჩვენ ძალიან გვიხარია რომ დაგვატყობთ თქვენი მშვენიერი ლექსებით. რამოდენიმე ლექსი მინდა შემოგთავაზო ჩემი შემოქმედებიდან, შევთავაზო ჩემს მეგობრებს უბრალოდ. აბა გისმენთ რომელ ლექსს აგიკითხა? მეწვეთი ვარ. ეს უფრო საკუთარ თავზე ჩემ თავს მოვიაზრებ. მეწვეთი ვარ მდინარის, ზღვის შტორმი ვარ ხანდახან. ვიღაც იტყვის ვინ არის ქალს სულ მზე რომ თანახლავს. მე ნამი ვარ ფოთლების, ვაშლის თეთრი ყვავილი, გზა ვარ უსწორ მასწორო, გზავრი ჩუმად ჩავლ. ამ ლექსს უძღვი პოეტ მამაკაცებს. აჰა, რა საინტერესოა პოეტი ქალბატონისგან. პოეტი ქალბატონისგან. ბატონო. ეგ სიმშვიდე როგორ გშვენის ბატონო. ანის მზერა ასე როგორ დანისლე. ნუღარ მეტყვი რომ წარსულ წლებს ვნატრობო. წარსულიდან ერთი სიტყვა მაღირზე. ბოჰემური ცხოვრება გაქვს საშველად. ღვინო ლექსი შორეული ლანდები. ვერ გამოვდეკ შენი სულის მაშველად. მეც შენსავით გულს მიხრავ და დარდები. პოეტი ხარ გაჩენიდან ბატონო. ფერმხთალ სახეს მუზა დამღად ეტყობა. ტრიქონებად გადმოღვრილა ფიქრები. სიცოცხლეც კი სამყაროსთვის გეთმობა. წავლენ წლები სულ წყალივით ჩაივლის. ზღაპრები და ჭორი მიეთ მოეთით. მაჩაბელზე სიტყვას დაგადევნებენ. მოდის ღმერთთან წილნაყარი პოეტი. და თუ ისევ ჩემი ნახვა გაჭირდეს, ვერ მივაგნო ცისკენ სავალ აღმართებს, ოღონდ გულზედ ხსოვნის ცრემლი მაწვიმდეს და შორიდან გიგზავნიდე ბარათებს. სევდა როგორ მოიხდინე ბატონო, ან ეს მზერა ასე რატომ დანისლე, ნუღარ მეტყვი რომ წარსულ წლებს ნატროფო, წარსულიდან ერთი სიტყვა მაღირზე. ვაი, ჯერ მაიაზე გითხარით რამე და მიაყოლეთ ეს ლექსი ქალბატონი. მე დავარქვი სიყვარულის პოეტი პირველმა და მე დანარჩენმა გაიმეორა, ასე ეკოსავი სიყვარულის. ანუ თქვენ გეკუთვნით ეგ ცნობილი ფრაზა მაიაზე. იქ იმიქს მიყვანას მე მეკუთვნის და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა ჩემ თავს ხარ დავუწევ ქევაიდებას. მოდით ის არ აქვია ლექსი გავიხსენით. მაიას მე დავარქვი სიყვარულის პოეტი, ხო მაიგო? კი. ხო მიდასტურებ? კი დასტურებ. მორჩა, საავტორო უფლება მოპოვებული მაქვს. ძალიან მშვიდად, ძალიან ნელა დალივლივებენ ცაში მერცხლები. ჩვენ რადგან ერთად გვიყვარდა ფრენა, თუ არ გვანაღლებს სად დავეცემით. ძალიან მშვიდად, ძალიან ნელა ჩამოვიცილეთ ტანჯვის ეკლები. რატომ ბღალატობს ამ ქვეყნად ყველა ბოლომდე მაინც ვერ გავერკვევით.
ძალიან მშვიდად, ძალიან ნელა. არა უშავს, დაიხსნა გადავაბა მე დავჭრი. ნელა დაცემის მერეც გრძელდება ფრენა, დაცემის მერეც არ დაეცემი ჩვენ ვერ შევძელით სამყაროს შეცვლა, მაგრამ შევსვალეთ ფრენის წესებიდან. მალადეც. იცი რა, ვისა. უბრალოდ გამახსოვს. სუსხიანი მარტი ვარ, ხასიათით შეშლილი, ბანქოს დამა, გული ვარ, ბედის წერა შეცვლილი, ლაბირინთებს ჩვეული და ბაგირზე ბოგინი, ფიქრით სავსე რვეული ღამე სევდის ლოგინი, გავარ მინდვრის ესანეს, ზოგჯერ ველურ იელსაც, სიყვარულში მესამე, ვგავდი გადამთიელსაც, სულ ნერვების გამოცდა, ჭორი მიეთ მოეთი, ბოჰემური ცხოვრების, წილნაყარი პოეტი, წყარებს ცრემლით ავაწყობ, დავშლი მერე ფერებად, ტყვიას მჭირში ჩავაწყობ შიშის მოსაფერებლად, მერე ღამე ნათევი, უფალს შევთხოვ შენდობას, ქალს რომელსაც სვარი კლავს, ზღვას არასდროს ენდობა, მეწვეთი ვარ მდინარის, ოკეანე უძირო და სიცოცხლის წყურვილით, სურს რომ ზეცას უმძირო. ბრავო, სალამაზ. გაგჭორავენ ყოველი მხრიდან, გადააქცევენ ალქაჯებად კეთილ ფერიებს, მოდი ჩემთან და გავაფრინოთ რამდენი ძინა, სანამ ცხოვრება გაგვაფრენიებს. პირველ ყოფილი ბავშვები გავიჭრათ ველად, თან გავიყოლოთ სისულელის ურცხვი ქარები. თუ არ მოგშორდნენ, მაშინ თვითონ მოშორდეთ ყველას, თორემ ბოლომდე ვერ მეყვარები. რაც ვერ გითხარი, სიმარტოვის კედლებზე ვწერე, მეგობრის სახელს იბრალებენ ხშირად ქაჯები. რაში მანაღლებს, რა იქნება 100 წლის მერე თუ უშენობით დავიტანჯები. გიზგიზებს ღამე, ნების ცეცხლში ცვივა პეპლები, ცვივა ჩრდილები, სურვილები, ფრთები, ლანდები. მე შენს ალერში კიდევ ერთხელ დავიფერფლები და კიდევ ერთხელ დავიბადები. ვეხები შენს მკერდს, ვეფერები გაბუცხულ ტუჩებს, გზნობ უნდა შექმნა როგორც ღმერთმა შექმნა სამყარო. როცა გიყურებ, მინდა ცაში ავიჭრა უსებს და ვარსკვლავები გადმოგაყარო. ვაჩერებს უთქვას, მინდა დავთვრე შენი შეხებით, მინდა შიშველი ჩაგიხუტო სუფლად შიშველმა. და როცა წყალში ნებივრობენ შენი ფეხები, მე წყურვილისგან წირი მიშრება. სიყვარულისთვის მხოლოდ ერთი არსებობს წესი, შემოვიმსხვრიოთ სიცრუის და შიშის ხუნდები, შენი წყალობით საკუთარი გულისხმა მესმის, ჯანდაბას ატი თუ დავყრუდები. მწვერვალებიდან განათებულ სიმშვიდეს უკმევ, ზოგჯერ უზეო მწვერვალები უფრო მშვიდია. ალბათ ვერ ხვდები რომ სამყარო გაჩუქე უკვე და ეს სამყარო ბეწვზე კიდია. შენ მათგან გვირგვინს, ჰორიზონტზე ზარები რეკავს, სინათლე როგორც თაიგული ისე შევკარი, შური და ბოღმა შეაკვდება მურმანის ეკალს, სიკეთეს თესავს ზოგჯერ ეკალი. დროის გაუსწარი და დადგენილ ჩარჩოებს გავსდი, ზოგი ხასიათს მიწუნებს და ზოგიც საქციელს. მე მხოლოდ ერთი სასაცილო ვიყავი კაცი და შენ ნახევრად ღმერთად მარციე. ბრავო, ბრავო. ემურ თერთვაზე. ქალს. ფერდაკარგული ქრიან ქარები, სულში სიცივე ფიფქებად ბარდნის, ნუ გეშინია ჩემი თვალების, ნუ გეშინია მაღლიდან ვარდნის, თუ ხვალინდელ დღეს გაუჩნდეს ბზარი, ვეღარ გიპოვე, ვერ ჩემ მოხვედი, თავარი არის ჩვენ სიცოცხლეში, არ შეგვეშინდეს უკან მოხედვის. აბანახე. ქარების დღეა, ფოთლები ქრიან, ჩემთვის ღიღინებს სევდის არიას, გზას უბილიკოს მივყვები ქვიანს და მაინც რაღაც სულ მიხარია, მე დავიბრალებ ყველა შეცდომას, ნუ მომწერ ვეტრფი თოვლისფერ მკლავებს, არ გთხოვ სიყვარულს და არც შენდობას, უიმედობა თუნდაც დღეს მკლავდეს, მე გადავიტან ყველა განსაცდელს, მწვერვალზე ჩემწილ ჯვარსაც ავიტან, გზას გაგინათებ ცისკენ ასასვლელს, დარჩენილ წლებსად ლექსით გავიტან, თემის გადაღმა მივდივარ გტოვებ, ეს წასვლა ალბათ შანსია ბოლო, ჩემს წილს სიკვდილსად წყარებში ვტოვებ, ნუ წამიკითხავ უგულოდ ოღონდ, ქარების დღეა, ფოთლები ქრიან, ჩემთვის ვღიღინებ სევდის არიას, გზას უბილიკოს მივყვები ქვიანს და მაინც რაღაც სულ მიხარია. მინდა წარმოგიდგინოთ მაიკოს ლექსების კრებული, მაია ხოფერია, შეშლილი ქარი, სადაც შესულია ჩემდამი მიძღვნილი ლექსი ნანა მიქავას.
ლამაზი ხარ, კინოვარსკვლავს გადარებენ. ეგ თვალები მოციმციმე მალავს სევდას. საფერებელს, ხელისყულზე სატარებელს, სიყვარული სასჯელივით რატომ გდებდა? იღიმები ნისლისფერი გახდა მზერა, წლები ხელში დნება როგორც თოვლის ფირქი. როცა გიყვარს, უთქმელად და სიტყვის გჯერა, არ გიყვარს და სისხლს გითეთრებს მწარე ფიქრი. ხვალ უბრალოდ სულ სხვა დილა გათენდება, ქარს გაჰყვება წლები დარდით დაზაფრული. შენს ფანჯრებთან მიმოზები აფეთქდება, დაგიდგება სიყვარულის გაზაფხული. მალადეც. ლექს გიწერდი გულის გავლით სულამდე. ახლა ფიქრი მზერაც დადარდიანდა, სიყვარულსაც რა აზრი აქვს სულამდენს, მოხვედი და მაინც დაგაგვიანდა. ნაწვიმარზე გალუმპული ჩიტები, პურის მარცვლებს სიცოცხლისთვის ნატრობდა. ლექს გიწერდი გაყინული თითებით და ამ თითებს ის წარსული ათბობდა, ისევ დავწერ გულის გავლით სულამდე. მეტყვი გავხარ ჩემი ეზოს ნარცისებს, სიყვარულსაც დავარიგებ სულამდენს, ცხოვრება ხომ გვანებივრებს არც ისე. ლექს გიწერდი გულის გავლით სულამდე, ახლა ფიქრი მზერაც დადარდიანდა, რა ფასი აქვს სიყვარულსაც სულამდენს, მოხვედი და მაინც დაგაგვიანდა. დავიწყოთ ესე იგი? მე სხვისი ქმარი მიყვარდი მაშინ. დავგავდი წყლიდან ამომხდარ კალმახს, იმ წარსულიდან არაფერს წავშლი, უბრალოდ დრომ და თვალებმა გამტკვა. შენ სხვისი ცოლი გიყვარდი მაშინ, დაგავდი მთიდან მოვარდნილ მეწყერს, ჩამტოვე ფიქრში, ნურაფერს წაშლი, დუმილით ხვდები, რასაც დღეს ვერ მწერ, ჩვენი ბილიკი, წალეკა წვიმამ, არ შეხვედრების არ დადგა დარი, არც ის გოგო ვარ, ვინც ვიყავ წინათ, ნეტავის ბიჭი, ახლა სად არის? ვიცი რასაც გწერ არ მოგწონს, რაიც მადარდებს გწერ, მე გასანთლული ბწკარი ვარ, ჯვარზე გაკრულიც წერ, ტკივილი ვერ მოვიშორე, ვერ დავაწიე ქარს, თვალებით ვზომავ სიშორეს მანძილს, რომელიც მკლავს, გადავიქეცი ფიქრებად, სევდას ხელში ცვრის, მე ღრუბლის ერთი ბრტილა ვარ, შენთვის ლაქა ცისფერი წის, მასში გამითენდეს დილარად, შუქს თუ ვერ ვიგრძნობ წვის, მე ღრუბლის ერთი წვეტი ვარ, შენთვის რომელიც წვიმს. ბრავო, მაია. დილით წვიმდა პარიზში, წვიდა თავგამეტებით წამში შემომესია ვერცხლისფერი წვეთები. ერთად მოიწანწალეთ ელისეის მინდვრები, ხეებს შეფარებოდნენ გალუმპული ჩიტები. უცხო ბიჭი ელოდა გოგოს, იაიებით, აქაც მოგისაკლისე წყენის ვერ პატიებით, მაინც ყველგან გეძებდი. ფიქრებს ვეფიცხებოდი, სადმე შემომხვედროდი, ანდა მომჩვენებოდი, თავი მკერდზე მივედო, დამეთვალა ღილები, დაგეკოცნა თვალები ძებნით გადაღლილები, შენ სუბეში გამეთბო, გათოშილი თითები, გეთქვა ვერ გაგიმეტე, სხვისთვის ვერ აზდიდებით, ახლა უფრო მიყვარხარ, ახლა უფრო მჭირდები. წვიმდა პარიზში, წვიმას ბოლო არ ქონდა, შენკენ მონატრებული გული ხელი გამიგა. აჩა. აი სოდია შენ მე. შენ რა საქმეებს აგვარებს, აბა რა საქმეებს? ხო, შალვას ეხმარები თუ საქმეთა მინისტრი. საგარეო საქმეთა მინისტრი და კვების მინისტრი. სამ ფუნქციას და პლუს მინისტრობა, აბა როგორი ასატანია. პლუს კიდევ მწერალთა კავშირში შენი წვლილი შეგაქვს და საქართველოს პოეზიაში. რაღაცას წერხო. ნანა. სხეულს დასუსხავს სიცივე ქარის, ითოვებს ისევ, ჩამოყრის ფიფქებს, გულს დააკლდება მზისფერი ქალი რომელიც გადაყვა ფიქრებს, იწვიმებს ისევ ვით წვიმდა გუშინ, ვეღარ იპოვი ნამცეცა სათქმელს, დარდად გექცევა თვალები ქალის, თავს რომ აკლავდა ჩიტივით სარკმელს, და როცა ფარდას შეარხევს ქარი, წვიმა მინაზე დაგიწერს ესეს, შენ პოეტურად იქნები მთვრალი და წაუკითხავ უცნობ ქალს ლექსებს, მე ამ დროს დედის ნაქონი შარფით, შემოვეხვევი რკინის რიკულებს, მიყვარხარ ვეტყვის სიცოცხლეს აშლილს, დაღმერთს რომელიც
ციდან მიყურებს. ბრავო. ბრავო. მაგრად უნდა ვიყო. ახსენო სულ მაგრიტიკებდა. არ მოდი, არის ხო და. კიევიდან ერთად ვიფრინეთო რა. ქალს შლეიფად თან დაყვება ჭორი. რაიმე რა კაი ნათქვამია. სილამაზეს ტვირთი უფრო ქვია. ოცნებები გახდა შორზე შორი, დაქარს ისიც გასაფანტად მიაქვს. შენთვის ვკითხულობ ამ ლექს პირადად. რაიმე. მე შენ ისეთ ლექს დაგიწერ. მე შენ ისეთ ლექს დაგიწერ, ვერ დაგიწერ სხვა. სიყვარულით გადავავსებს ტრიქონსა და ბწყარს. უძილოს და ნაბახუსებს შეგაყვარებ ქარს. ნაწვიმარზე სველი კაბით შემოგაშრობ ტანს. მოგანატრებ ძილს და სიზმარს ჩაგიკეტავ კარს. გულში ჩაკრულს განანავებ გაგიფანტავ დარც. ღვთის მწვერვალზე კარავს გავშლით, ხელს მივაწვდენთ ცას, უღალატო მეგობრობა, ღვთის საჩუქარს გავს, მერე ბარში აკრებულ, შეუერთდეთ ზღვას, ცივ ტალღებში ცხელი გული მზეს რომ მძევლად ყავს, არ გიყვარვარ, მაგრამ მაინც მოგანატრებ თავს, შენი სუნთქვა ყურის ძირში, რა მაცდურად მკლავს, მე შენ ისეთ ლექს დაგიწერ. ვერ დაგიწერ სხვა, ყველა ცოდვა ჩადენილი გავაყოლოთ მტკვარს, თუ ვერ მნახავ, ვერ მიპოვი, ვერ მომაწვდენ ხმას, გაზაფხულზე გამოყვები, მაწანწალა ქარს. ძალიან ლამაზია, ძალიან. მოგალატე მაგ ნაფერებ. აი მაგას გავდა ხო? ძალიან დარბას ტაში არ დაუგრავს. ანუ საბ- დაშოკა ნარბაზი. როდესაც ესე იგი ტაშს არ გიკრავენ და ხმას ენას გადაყლაპავენ, ყველაზე მაგარი ლექსი და მაშინ დავწუნდი რომ პოეტი ვიყავიო. ანუ სუსტ როწე და რაღაცას ისა ყველას მოწონდა, ყველას ტაში დუშიდა. აი ისეთი მაგარი რამეს ამბობს ეხლა. ისეთი მაგარი უნდა დაწერო ხმაგან ამოიღოს. არის და მოდი ვინ დარბაზებს ადუმებს გაუმარჯოს იმას. გაუმარჯოს ნამდვილად. ვინ თქვა ეკა? დაარცულელი რომ ჩემი თავი ტანჯო და გვემო წურია შენი თმების სურნელი შენი სხეული სითფო და გემო მაგარია რა. ნების ბადეში ისე გავები სულ არ დამსხმია თავრუ და რეტი სურს დაგიკოჩნო ძუძუს თავები დანეტარების სამკუთხედს ველტვი შენი ღიმილი მუხლებში მცელავს და ველოდები წუთებს უკეთეს ეს მადლი ასე რატომ გავს წყევლას კაც ეშმაკით რომ ვერ გაუკეთებს კმელი ხარ როგორც ნანადირები მაცთული როგორც სამოთხის ვაშლი და სანამ სუნთლად გადავირევი და ემშვიდობეთ სრემლებსაც ბავშვის ეშმაკმა კი არ გამასულებლა ეს შენ დამგუპე და ჯვარზე მაცვი საერთოდ არ გაქვს სიტყვის უფლება რადგან ამ დღეში ჩამაგდე კაცი ახლა რომ წვიყო ყველაფრის შემძლე მაინც მაქვს შენი ვაშლებით შემშლი მე ხომ ისე დავგიჟდები შენზე სულ სხვა როცა გიჟდები შენ ანუ მაგარი რაღაცა. დიდი უსამართლობა, როცა სამეგრელოში თურმე შევარდებოდნენ ეს ყაჩაღები, დედას ვარწევდა აკვას, წაართმევდნენ შვილს და მიყავდათ. მერტო შეუნდა ყველას, მერტო დინებოდა. მერტო შეგვინდა ქართულებს. საშინელება იყო ეს პერიოდი. დრომედის ვითვლიან ნაბიჯებს დრო უკან აღარ ბრუნდება. თემო, ღმერთო მოგვეცი ქართულებს მეორთ მოსვლის უფლება. თქვენ გაგიმარჯოთ. დათელი და სანთელი მათი. აბა, კარგი სიტყვა თქვით. ბატონო ჩემო და ასე ამოუნოა რომ სათაშორის ამასინათ ვიხუმრე ხალხო წარმოიდგინეთ რომ დედამიწაზე საქართველოს ქართველები იყო 20 მილიონი. აი უცებ წარმოიდგინეთ. ჯერ ხო თელ დედამიწა ჩვენ ჩავიგდებით ხელში 20 ჯერ 3 მილიონი რას ვაკეთებთ 20 მილიონი ქართველი ასიზავდა ხო? ამიტომ რაღაცა ბალანს ვიცავთ დედამიწაზე 3 მილიონი ვიყოთ და კარგები ვიყოთ ეს არის მთავარი და ერთმანეთი გვიყვარდეთ. ახალხის თქვენ ახსენეთ ხო? შეწირულები ქვია მაგ ადამიანებს 1876 წელი სვანები აუჯანყდნენ რუსეთის იმპერიას. და დაიფიცეს სვანებმა 2000 კაცი გავიდა შალიანის ხატის ქვეშ, მაგრამ ბოლოს ისე მოხდა გამყიდველები რამე დააშოშმინეს და მარტო ხალდე დარჩა პირისპირ იმპერიის. რა ესამბობთ? 40 მეომარი 12 კოშკით 19 ოჯახი. და პირველი შეტაკება მოიგრეს წინაპრებმა, მაგრამ მერე 2000 კაცით მძიმე артиლერიით და იმით მიადგენ რუსეთის ჯარი. და შედეგი რა იყო? დაიხოცა ხალხი. შედეგი დაანადგურეს ყველაფერი ქოქვაზე არ დატოვეს. ეს კოშკები ესე როგორც კაცი წაიქცევ ერთიანად ისე იქცევდნენ თურმე და იქ გენერალ ციტოვიჩის როგორ კოშკები ვერ დავანგრიეთო და დაუდო ლაღუნები და ააფეთქეს ლაღუნები. ქოქვაზე არ დატოვეს.
აი მე რა მერვე საუკუნის ეკლესია იყო თავისი ხატჯვარით, წიგნებით უმდიდრესი ძველი ხელნაწერებით და ეს გაძარცვეს, საქონელი დაუხოცეს, დაკლეს, შეჭამეს და მოკლედ. ეს ხალდე სოფელია ალბათ, ხო? ხალდე სოფელია, ხო. აი ეს მესტიასა და უშკულს შორის არის? ეს არის, ხო, მესტიასა და უშკულს შორის. ჯერ ხალდი არის და მერე ზემოთ უშკული. და ვინც გადარჩა ხო გადაასახლეს? ხო, გადაასახლეს ნიკო ნიკოლაძე და აკაკი წერეთელი იცავდნენ ჩვენ წინაპრებს ქუთაისის გუბერნიაში. ჩამოხრჩობა მიუსაჯეს, მაგრამ მერე შეუცვალეს და სამუდამო მისცეს. აი მე რა საინტერესო ისტორია. ეს ყველაფერი გააცოცხლოთ ეკრანზე? ყველაფერი ვერა, მაგრამ განში როგორ ხარისხიანი ფილმია? 25 წუთში რაც ჩავატია ძალიან მაგარი ხო, საყურებელია. სცენარები დავდგით რა. ხატული ფილმები ხო, ფერადი გარა ჩვეულებრივი ფილმი. დოკუმენტური მასალები. დოკუმენტურია, მაგრამ დოკუმენტური მასალები. სცენარები გვაქვს და ესე. ერეკლე თამაშობს, იცი რა კარგი. ანუ რეჟისორი თქვენ. ერეკლე არა, მესაღლიანი. სულიკოვი თორაძეა, მე პროდიუსერი და რა ვიცი, იდეის ავტორი. იდეის ავტორი და ლექსიტონ კითხულობს, ისეთი კარგი იყო ერეკლეს უთხარი ერთი როლი გაქვს მეთქი ნორმალური მე გათამაშე. ეს ყველა ბოდიში და ტრაქს და იმას იცახი ფილმებში მეთქი. მაიტანასო სინულა, ხო, მაიტანასო. სუპერგანიზეთ ვულგარული არა და არ არის ეს კაცი ესეთი ისა. რა ესა ნორმალებანი. ვით ირმის რქები მონადირის ხოხს, ანუ ეშოვი გარულ ტახის, ვით ძველი თოფი ძველ სპარსულ ნოხს, შვენის კოშკები უშკულს დაღახირს, ზე გადიღალა და გადიხარა, ხამეს უკოშკով ხალდეში ვათევ, შენ გამოტეხილს გავხარცი ქარას, შენვი დაგტოვა უკოშკოთ ხალდე, თავ გაჩეხილი ლაჩრულ ზაკრობით, გადაჯეგილი დავულსულ ჩექმით, ვერ გახურებ ხარ წარსულს მადლობით, წარსულს გალუმპულს ნისლით და ლექტმით, მაგრამ დღეის დღეს გუგუნებ ლილეს, არც ხვალინდელ დღეს გახურებ რუდეთ, ლურჯ ლანქერებში გახერხილ ტინებს, ისევ ხკიდი ხარ არწივეს ბუდეთ, მუხრებს აბოლებს ქელი ბოლქვებით, გაკ ყალიონი გაჩრილი პირში, და კვლავ ბღავიან შენი ჯოგები, აილამას და თეთმუდის ცირში. ბრავ. ბრავ. მე წავიკითხავ მაიკოს მოწვნილ ლექსს. ეს შენ მოგიძღნა? ხო. ის კაბა მოლისფერი, გულსაბნევი სადაფის. სილამაზე ღვთიური გაქვს კოლხი ქალის სადარი. თმები შლილი, მზისფერი და სადედოფლო ვუალი. იყოს ჩვენი მეგობრობა წლები ხელშეუვალი. თვალები სულ გიბწყინავდეს ბელა, თეთრო ჟასმინო, შენი ხმა და საუბარი ღმერთმა დიდხანს მასმინოს. ნანდილა, ნანდილა. იასამნის სურნელებას გამოვყვები შენამდე. უცხო ქვეყნად გადახვეწილს შენთან მოსვლა შემარგი. სად არ ვიყავ რა არ ვნახე რა გზა გამოვიარე. ახლა შენს წინაშე ვდგავარ, ვერტი ვერ აღიარე. მოვდიოდი თან მომქონდა სიყვარულის დავთარი. აღარ მინდა გავიხსენო ის ყინვა და ზამთარი. ჩემი ყველა გაზაფხული აპრილობით იწყება. სადაც ვნახავ იასამანს ვიგრძნობ თავ და ვიწყებას. მოვედი და შენთან რჩები აღარ მინდა სიცივე. მე არასდროს შევიცვლები სულ ვიქნები იგივე. მიყვარს ლურჯი აპრილი და ამ ჩემს გულში სამალი. მოვედი და კვლავ ვიხნე ჩემი იასამანი. გაიხარ. უთოვლო თბილის. სიცივე სულში ფიფქებად მივლის. გულგატეხილი ქრიან ქარები. რა იშველება უთოვლო თბილის. ანღამეს ჩავლილს ღია თვალებით. გაზაფხულამდე ჯერ დარჩა ბევრი. მოვა მარტი და ორივეს აგურევს. ირგვლივ გაჩერილ სიბნელეს ვდევნი. გავუძლო რისთვის სირთულეს ამდენს. მე ვდარდობ ისევ ჩიტების ბედზე. ნავთულზე სულს რომ ვკიდებენ ფრთებით. ნიღაბს ატარებს ვისაც კი ვენდე. ვინც მენდო მისთვის გადავდგი მთები. რა იშველება ნაწვალევ ფურცელს. ლექსაც ხომ უნდა თვალის შევლება. ანამ სიყვარულს გულწრფელს და უცვლელს. ან შენ უჩემოდ რა გეშველება. რა მეშველება არც მე არ ვიცი. კვლავ საზომო ფიქრი ბარდნარი. გზატრულზე ბილიქს ვარჩევ და ვიცდი. ფეხ მომდევს ცივი ზამთარი. რა იშველება უთოვლო თბილის. ან ღამეს ჩავლილს ღია თვალები. სიცივე სულში ფიფქებად მივლის. გულდაწყვეტილი ქრიან ქარები. მე არ ვიცოდი ეს კაილექსი. ძალიან სევდიან და კარგ ლექსებს წერს. გუგაჭოტილი ქრიან ქარები. გურიდებით ვიდექი.
შენ გციოდა სველი იყავ ამინც მაინც მიქებდი ვერ გითხარი გაზაფხულად სულში როგორ ინთები ვერ გითხარი ბინდის ხანზე სულის ვერ დამშვიდებით რაც დრო გადის როგორ უფრო გეჩვევი და მჭირდები რომ ტკივილებს დრო გვიამებს სხვა წამალი არ გვიცავს როგორც გინდა მალოთ ცეცხლი გულს უთუო დაგვიწვავს თავს ხმა იყო მე ვიდექი უტყვი გაუბედავი გულში რა დარჩამიკარი რასელოდი მეტავი მხოლოდ არაჩვეულებრივი დილა იყო ჩვეულებრივი ხალხის გამომეტყოლება ჩვეულებრივი შენ იყავი არაჩვეულებრივი ჩვეულებრივი საღამო ჩვეულებრივი ბარი ჩვეულებრივი სუფრა არაჩვეულებრივი მზერა არაჩვეულებრივი ბგერა არაჩვეულებრივი ბგერა მღერა ჩვეულებრივი მე ვარ არაჩვეულებრივი შენ ხარ ჩვეულებრივი სახლი ჩვეულებრივი ტახტი ჩვეულებრივი ღუმელი არაჩვეულებრივი სურნელი არაჩვეულებრივი ტუჩები არაჩვეულებრივი თითები ჩვეულებრივი შეხებით ერთმანეთს ვეხებით გრძნობებს შევეხვევით ხელებით ფეხებით ერთმანეთს ვეხვევით კალღებში ვეშვებით მე ვეღარ გეშვები თითქოს ჩვეულებრივი არაჩვეულებრივი ღამე მე ჩვეულებრივი შენ ისევ არაჩვეულებრივი ჩვეულებრივი ნება შენთან არ ქრება შენ ხარ არაჩვეულებრივად არაჩვეულებრივი დასაყვარელი რაღაცაა თემზე უკეთესია შენი თავის ხანდა თუ გახსოვთ რუსულის რო იყო ვაკუმს მეხა გამოვიდა გოლი ჟვანეცკი იყო და პოზლე პიტიდის წი იაუშოლის ბალშოვა და ყველას გონია რომ იყოს ის ბალშოვა თეატრა და იაუშოლის ბალშოვა სექსა აი მაგდა რამე შველება თუ გაწვივდა და ვეღარ გნახო თუ გათოვდება როგორ მოვალ რამე შველება არჩენი სახლის გზა და კვალი არ არის ახლოს შენ საპოვნელად მე არავინ შემეშველება დღეს თუ სიგიჟე ქარის ისევ მეკცევა დარდად წვიმა დაკაწრავს ფანჯრის მინებს ისევ ტირილით ვინ გაგიკვალავს თოლში ბილიქს არ ვინ ჩემ გარდა უმზეო დაბა როგორ გაშრეს სველი ტირიფი თებს დაგილაშქრავ გაზაფხულზე სვენებს სვენებით მარჩი დაგირგავ ყობი ძირში სისხლისფერ ტიტებს გადაღლილ სხეულს ცაში ხელი დავასვენებდი ცეცხლ მოკიდებულ სულში ახლა სიცივე მიტევს რა გვეშველება თუ გაწვიმდა ან რომ იტოვოს სად უნდა მნახო რა ძნელია ხომ იცი ნახვა იქნება მაღლა ვარსკვლავებთან სივრცე მიპოვო უცებ სიკვდილმა მეწოდვილი სადმე თუ მნახა რა გვეშველება თუ წვიმები დაიწყოს ისევ ბრავო ბრავო ტოროლა მოდის სკრიანით როგორ უხდება ზეცას ველად ქრის გრილინიავი შროშანებს წელში კეცავს ირგვლივ მზის სუნი ტრიალებს ქვასაც უხარის ხესაც როგორც ვიყვარდით აქამდე ისე მიყვარხარ დღეს აი ამ წინვალე ვისი? გოდები ჩუხელისა. და თან მგონი დიდი ლექსიც არის. არა? აქ გოდები ჩოხელი მაგარი კაცი ყავდა. ეს აი მაგ ტრადიციას ვიყავ. მე მაგალი ბელა მყავს ლამაზი და დედოფალი. გენიალური მოთხრობები და მაგას გეუბნები, როგორც პოეტი ვერ იყო თორე. აგერ კიდე ნანა ულამაზესი. ლამაზები ხართ. ლია ელიავას გავსო ყველა ამბობდნენ, აბა ამბობდა თურმე და ეხლა ამბობს. აბა რა სიტყვით მეგობრებო. ნაშნაურსაც მივაბარ. გოდერძი პოეტია პროზაში. კი ბატონო. ეგაც. შალვას მეუძღენია ეს ლექსი. მაშინ სულ. აკაკა შეიძლება მისია ახლა. მე ამიყვან რომანი მე. აბა ბატონ შალვანათელაშვილს მეუძღვა თავისმა მეუღლემ. ყოველდღე იღვრები გრძნობება ტკივილად, თითქოს და გითრევენ აბსურდის მორებში. ყოველდღე ირჯები უამრავ წვრილმანზე სამყაროს სფერებში. ირევი, იბნევი, გონია თავდები, აღარსად დარჩები და ასე უკვალო წახვალ და გაქრები, გტანჯავენ ფიქრები, ჭკუიდან იშლები, ბოლომდე იწვიდა სისხლისგან იცლები, ცხოვრებას მაინც კი მიყვები, ო როგორ იღლები, ფეხზეც კი არიცი, როდემდე იდგები, ხან აქეთ იხრები, ხან იქეთ იხრები, თუმცა ხა ირწევი, მაინც არ იქცევი, მაინც არ იცვლები, მაინც არ შინდები, დაკლავ სიყვარულით ივსები და რადგან ვიღაცას ყოველთვის ახარებ,
და რადგან ვიღაცას ყოველთვის სჭირდები შენ ისევ თავიდან და მარად თავიდან იწყები. აი ამ სიტყვებს გაუმარჯოს რა. ეკუთვნის ეკუთვნის. განსაკუთრებით დასაწყისი მომენტი. მერავე მოსკოვში სტუდენტმა სამედიცინოსი დატოვა უფრო მჭედელთა გასაკეთებლად ფირუზისფერი ბეჭედი და უთხრა რომ ახლა მივდივარ აფხაზეთის ომში ეს ბეჭედი არის ჩემი საცოლის და რომ დაუბრუნდები გამოგართვევ. ხო და რომ მივედი და ქართველი რომ მიცნო კაცმა მეუნება აგერო ქართველმა დატოვაო და ომში წავიდაო და 3 თვეაო ეს ომი დამთავრდაო და არ ჩანს ეს მერაბიო. ხო და მოკლედ ისა, მე წამოვედი დავუშვი, მე კი არა პირველ პირში ვწერთორე, წამოვედი საქართველოში და 12 წელს მერე ჩავედი ისე მოსკოვში და ეს ჩემ სახლთან იყო ეს ოქრომჭედელი და ჩავედი ამ ოქრომჭედელთან და ვეუბნები რომ ის ბეჭედი რო იყო ფირუზისფერი ვიღაც მერაბი რო წავიდა ომში და ის წაიღო ის ბეჭედი მეთქი და გაუჩრა გამოალაგა და იპოვა ეს ბეჭედი და არაო 12 წელი გავიდა და არ წაუღია ბეჭედი. სავარაუდოდ იფიქრებ რომ ადამიანი მოკვდა, მაგრამ ეს ამბავი რეალური არ არის. ჩემი მოგონილია კაცო. ვაიმე და რას განერვი. არც ის მერაბი არსებობს და არც ის ბეჭედი და ოქრომჭედელი მართლა არსებობს. ჩემ კორპუსში იყო პირველ სართულზე, ჩავდიერი ხოლმე რაღაცები რომ გამიფუჭდებოდი. ისე კარგად დაედი გამონათქვამი ასეთი რომ ქალი და კაცი ერთობას როგორ ქმნის. კაცი დგას დედამიწის დასასრულში. ქალი დგას ზეცის დასაწყისში. და ამით აერთიანებენ იმას, ერთი დგას დედამიწის დასასრულში, მეორე ზეცის დასაწყისში და ეს ერთებიან მე. ასე აერთიანებენ. პოეტური მიგნება. გავა პოეტეთ შაშიაშვილი. არა მასია იყო პოეზია თავიდან. უბრალოდ გაღვივდა. ძველი სკოლა. ასეთი რომანტიკული საღამოების ატარი, ლექსების კითხვა არის, პოეზია არის და ეს ძალიან კარგია ყველასთვის. სამშობლოზე ლაპარაკობ. ხო, სამშობლოს ისტორიაზე ვსაუბრობ, სამშობლოზე ვსაუბრობ. როგორ რა გზით გადავარჩინოთ და რა გზით მოვეპეროთ ჩვენ სხვადასხვის ვეძებთ. ამაზე ვსაუბრობ და ამაზე ვბჭობთ. ეს დიდი საქმეა. ამისთვის ადგილი გვინდა რომ სადმე თავი შევიკრიბოთ და ერთ-ერთი ადგილი და ესეთი ერთ-ერთი სახლი და ესეთი დავსაყრდელი რო თქვენ არის თქვენთან და მადლობა თქვენ ამისთვის. გაიხარეთ. ნატალი უღრმესი მადლობა. ვაიმე ძალიან იჩქარეთ პირველი ამოს ჩატარებისთვის ასეთი ძვირფასი სტუმრებისთვის ძალიან დიდი მადლობა. კარგი დიდი მადლიერება ჩემგან. კარგით რა. ბედა გვიან წავიდეს ბედა ნატალი მიგინდაო რო და პირველი ვთქვირო ბატონი ბესოთუ მოვამეჩი. სხვათა შორის ამერიკა და ზუსტად ისეთი დიდი მადლობა. და პირველი თქვენ ნიკოლოზი. კი, ნამდვილად არა, მე გეტყვით როგორ თქვა, პირველი მეორე აქ არისო, ასე იყო რომ ჩემი მეგობრებიდან ვინ მეუთხარით თქვენ 1-5 ადამიანი დაახლოებით მოიყო და ჩვენც 1-3-4 დაახლოებით, ოღონ ვინ დაგხვდეთ მეთქი. და მითხრა ბესოვო, ნიკოლოზიო და თემური შაშიაშვილი. მაგრამ სვენელი კარგი. პოეზიანი ვარ, მარავალ პოეზმა და პოეზია. ძალიან უყვარხარ ჩემში. ზაინა, როგორ არ ქართულად ზაინა და გადავერთე. ისეთი საყვარელი კლიპია. წვადებს რო ატრიალებს შამპურა. ნატალი დიდი მადლობა. იმიტომ რომ ყოველთვის ძვირფასი სტუმრები და თქვენს განსაკუთრებული სტუმრები მოყავთ. გადღეგრძელებ ნატალი და საოცარი უნარი არის რომ აი ასე არიხლებოდე მართლა პოეზიით და არიხლებოდე ხელოვანი ადამიანები და ეს ერთი და სხვა მრავალი ამჯერად. გაიხარეთ ჩემო კარგო. ან ჩემი სტუმრები არ წასულოთ. რომელი საათია? ეს არის ბედა დამტაფული. აი მეგობრებო, ჩემი ლამაზი, ნიჭიერი, ქართულად მოაზროვნეა სტუმრები. ამ სახს ყავს ქართული სულისკეთებით, სილამაზით, სიყვარულით გაჟღენთილი ხალხი.
და უმრავლოს ღმერთმა და აბედნიეროს ღმერთმა ესეთი ლამაზი ქართველები. მას პინძელს გავმარჯვეთ შემოიყო. ესეც ამოვიდა ხო? კოკი, შენც ამოხვედი? ნატალი, შენ გაგიმარჯოს. აჰა, ძალიან ხარ ჩვენ ქვევით როგორ აგიმარჯოს.